მოგესალმებით. მე ძალიან მოკლე ვიქნები და მე დრო დავტოვოთ კითხვების, მეგონა კითხვები რომ საინტერესო იქნება. ჩვენ გვჯერა რომ 2 ოქტომბერს ფაქტობრივად დასრულდება ქართული ოცნების მმართველობა ამ ქვეყანაში და ძალაუფლებას გადმოვიბარებთ ჩვენ. აქვს თომი ხალხი, ისე როგორც სხვა ოპოზიციური პარტიები და ამ ქვეყანაში მომავალზე ჩატარდება რიგარეში არჩევნები, საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობ და ამ ქვეყანას ეყოლება პირველად დამოუკიდებლობის ისტორიაში კოალიციური მთავრობა, რომლის ნაწილიც იქნებით ჩვენ და ასევე სხვა ოპოზიციური პარტიები. ჩვენ ზუსტად ვიცით რა გვინდა, ჩვენ გვინდა კოალიციური მთავრობა, ჩვენ გვინდა ნამდვილი სასამართლო და საბოლოო ჯამში გვინდა მდიდარი და ნატოს წევრი უსაფრთხო ქვეყანა. ეს არის ის, რაზეც პრაქტიკულად ყველა ოპოზიციური პარტია არის შეთანხმებული და ამ საკითხებში საკამათო არაფერი არ არის. არის უამრავი წვრილმანი დეტალი, რომელზეც მომავალში მოხდება შეთანხმება, მაგრამ პრინციპულად გეზი საით უნდა წავიდეს ეს ქვეყანა, ჩვენ გვაქვს უკვე შეთანხმება და ჩვენში კიდევ იმერებ არ გულისხმობ მარტო აქვს თომ სამ პარტიას, არამედ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც. ერთადერთი რაც დარჩა არის 2 ოქტომბერს ამ ქვეყნის მოქალაქების მისვლა საარჩევნო უნებთან და ამ შედეგის გაფორმება. და ერთადერთი, ვისაც ეს არაწყობს და ვისაც არ უნდა ძალაუფლების დათმობა და ვინც ამას ეწინააღმდეგება ფულით, ძალადობით და შანტაჟით და სუსის გამოყენებით, ეს არის ქართული ოცნება. მაგრამ არ გამოუვა და ჩვენ ვარ დარწმუნებული, რომ ეს ასე მოხდება. ამის კომენტოდა მე სულ და მზად ვარ პასუხოთ ნებისმიერ თქვენ შეკითხვას. მადლობა. შემდეგი სურათ. ძალიან მოკლედ ვპასუხებ, მეც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა განცხადებას აკეთებენ ქართული ოცნების წარმომადგენლები დღეს. არავინ ძალაუფლებას მარტივად ართმოს მის უმეტეს ეს ქვეყანაში, როგორც საქართველოს, სადაც ძალაუფლება ძალიან უყვართ და ტრადიცია გვაქვს ეგეთი, რომ ძალაუფლების დათმო პრობლემა არის. არც მოქალაქეთა კავშირს უნდა ძალაუფლების დათმობა, არც ნაციონალურ მოძრაობას უნდა და არც ქართულ ოცნებას არ უნდა. და ყველა ეს ძალა ბოლო მომენტამდე ცდილობდა საკუთარი პარტიული სტრუქტურების და მხარდაჭერების გამხრევებას, რომ ისინი შეებოდნენ ხელისუფლებაში. ხო, ანუ რა სტაპარაკობენ, მაგას შინაარსი არ აქვს. ეს ერთი ის თქმაც უნდა და მეორე, ჩვენ ახლა საუბარი დაუწყედა უკვე ბევრი ვისაუბრეთ და რაღაცა მე არ მინდა, რომ ვინმე რაღაც განცდა კონდესო, თითქოს ჩვენ ახლა ვართ რაღაცა ნორმალურ საარჩევნო გარემოში, რომ ეს მართლა არის დემოკრატიული ქვეყანა, სადაც მართლა არჩევნები ტარდება ნორმალურად და ჩვენ ამ არჩევნებში ვაპირებთ რაღაცა როგორც რაღაცა ცალკე ოპოზიციური ძალები, რაღაცა ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის დამარცხებას. არა, ნორმალური საარჩევნო გარემო ჩვენთან ქვეყანაში ახლა არ არის, ჩვენთან ქვეყანაში ახლა არის სერიოზული პრობლემები საარჩევნო გარემოსთან მიმართებაში, რეგიონებში ხარჯავენ უამრავ ფულს და ყიდულობენ პირდაპირ ხმებს, მათ შორის კეიფები არ გამართული პრაქტიკულად ყველა უბანში და მე დავდივარ ძალიან ბევრს. კუში ხამეს ჩამოვედი. ერთი, მეორე, სუსყავს დაშნებული ხალხი ისე, რომ ჩვენ არ გვეძდება საშუალება, რომ რეგიონში ჩავიდეთ და ადამიანებს შევხვდეთ. მათ შორის განსაკუთრებით ეთნიკურად უმცირესი კეგეწოდებული ეთნიკური უმცირესობის დასახლებით რაიონებში და რეგიონებში ცოცხალ ადამიანს ვერ ნახავთ, რომელიც გაბედავს და მოვა და ოპოზიციურ ლიდერს დაელაპარაკება რამეზე. და ეს მათ შორის ეხავე საუბრებოდით გარეთ დამკვირვებლებზე, იმათ მას დაგვიდასტურეს, რომ კიო, ჩვენც კი არ გვეკარებიან და არ გველაპარაკებიან. ეს არის რასაც აკეთებს სუსი, როგორ მუშაობს. და მესამე, ამაზე გუშინაც ვისაუბრეთ, ნებისმიერ მე თქვენგან შეუულია შევიდეს და ნახოს აუდიტის სამსახურის საიტზე, ის რაც თეთრად ჩანს, შავფულზე არ ამაკ ლაპარაკი, რამხელა განსხვავება არის ჯამში ყველა ოპოზიციური პარტიების ფინანსებსა და ქართული ოცნების ფინანსებს შორის და ყველამ ვიცით, რომ ეს ფინანსები არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან გასული ფული, რომელიც შემდეგ არის დაატკატებული ქართული ოცნების პარტიაში. ეს არის გარემო, ჩვენ ვეჭიდავებით დიდ ფულს, ვეჭიდავებით სულს, ვეჭიდავებით მათ ძალადობას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ გარემოში ვართ, ეს არ არის ნორმალური გარემო, ეს არ არის დემოკრატიული პროცესი, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა ვაცხადებთ ჩვენ, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა ისინი მაინც დამარცხდებიან და ეს ქვეყანა მომავალ წელს მაინც გავა ხელახალ არჩევნებს, სადაც მე წააგებენ და შეიცვლება ხელისუფლება. მადლობა. შემდეგი შეკითხვას დასვამს მთავარი. მოგესალმებით, თათია წოწონავა, ტელეკომპანია მთავარი არხი. ამ ხას გავაგრძელებ მეც და სამივესთან მექნება ამ შემთხვევაში შეკითხვა. ბევრი ხალხი არჩევნებზე აქაც გაჟღერდა ეს ფრაზა და ყოველი წინასარჩევნო შეხვედრა იწყება და სრულდება ამ ფრაზით ოპოზიციის მიერ. წინასარჩევნო კვლევები უჩვენებს იმას, რომ საკმაოდ მობილიზებული არის ამომრჩეველი და ისინი აპირებენ, რომ მიიღონ რეფერენდუმად ქცეულ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა. თუმცა ახლა მთავარი კითხვა არის ის, როგორ აპირებს ოპოზიცია ამ მომრჩევლის ხმების დაცვას, თუ გავითვალისწინებთ მაგალითად აი თქვენს ახსენეთ ფაქტები მოსყიდვის, საავადმყოფო მოსყიდვის დაშინების, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების და ასევე ფაქტობრივად ყოველდღიურად მართველი პარტია გვთავაზობს შიდა პარტიულ კვლევებს, სადაც საკმაოდ თამბეჭდავი რიცხვები აქვთ მათ. რაც ხმების დაცვას, სხვადასხვა ტიპის პრობლემები არის. პრობლემები, რომელიც მე ჩამოთვალე, ამ პრობლემების ფაქტობრივი დადასტურება არის ძალიან რთული.
და მათ შორის ამას უხსნით ჩვენ დამკვირვებლებსაც. Და მოიყვანოთ ცოცხალი ადამიანი, რომელსაც ეშინია შენთან შეხვედრაზე მოსვლა, რომ იმანი მოყვეს, რომ მე იმიტომ არ მივდივარ შეხვედრაზეც კი, რომ მეშინია, ეგეთ ადამიანის პოვნა შეუძლებელია. ხო, მე როცა მეუბნებიან დამკვირვებლებს, მეკითხებია, რომ მაგის ფაქტები სადაა, ჩემი პასუხი არის ის, რომ ეგ დაასრულებით იგივეა, რომ მე მომთხოვო საბჭოთა კავშირის დროს, რომ მომიტანენ მტკიცებულები რა ხდება და გულაგში. ვერ დავდებთ ეგეთ მტკიცებულებს, ძალიან რთულია, მაგრამ რასაც მეუბნები არის, რომ წადით და თქვენ თვითონ წადეთ ამ ადამიანთან გას იპოვეთ. აბა ცოცხალი ადამიანი რეგიონში, რომელიც მოვა თქვენთან, ბეჯი როგი კიდია და დაგელაპარაკება და დღეს დამიდასტურეს, რომ თვითონაც ვერ პოულობენ ეგეთ ადამიანს, ანუ რა ატმოსფერო არის, ამაზე შთაბეჭდილება უკვე აქვს. მაქედან დაცვა ძალიან რთულია, ანუ რაღაც შევარდე სადღაც არის უბნებს, სადაც უფრებშილიან და ამ ხალხს აქეიფებენ და შვებიან, მათ შორის ამით ყიდულობენ ხმებს, თულოს არაზდებენ. ხო, რთული ამბავი არის. მაგის გარდა რაც არის, ანუ მოსყიდვას და დაშინების მტკიცებულების დადება არის ძალიან რთული ამბავი ესეთი რეჟიმის პირობებში. ამის გარდა რაც არის, არის რამდენიმე მექანიზმი, რომელიც ახლა არის ამ წუთში აწყობილი. არის რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც აკეთებენ პარალელურ დათვლას. მათ შორის არის ყველაზე ცნობილი ისვეთი თავისუფალი არჩევნები, თუმცა არის კიდე სხვა ორგანიზაციები, რომლებიც მთელ საქართველოში ყველა უბნიდან აკეთებენ პარალელურ დათვლას და მათთან ყველა პარტიას აქვს მეტნაკლებად კოორდინაცია, რომ ოქმები გადაიგზავნოს და ოქმების პარალელურ დათვლა მოხდეს მანამდე, სანამ ცესკო გამოაქვეყნებს შედეგებს. ამის გარდა არის უბნებზე თითქმის ყველა უბანზე ნუ ყველგან ვერ მოხერხდა კოორდინაცია, მაგრამ ვიცით ვინ არიან ოპოზიციური პარტიების კომისიის წევრები, წარმომადგენლები პარტიების და არასამთავრობოების დამკვირვებლები და მათი საკონტაქტოები არსებობს და ასე შემდეგ. და ამის გამოყენებით გვექნება საშუალება, რომ მონიტორინგი გავახორციელოთ. რიგ ოლქებში გვეყოლება ასევე მობილური ჯგუფები, რომლებიც რეაგირებას მოახდენენ, თუ რაღაცა დარღვევა იქნება. ანუ ესეთი ტიპის კოორდინაცია არსებობს ახლა, რომელიც ნიკამ თავის დასაწყისში თქვა, ესეთი ტიპის კოორდინაცია მანამდე არ არსებობდა. ეს არ ნიშნავს იმას და არ მინდა რომ ტყუილი ვთქვა, რომ რაღაც 100% ყველგან ყველაფერი დალაგებული გვაქვს. არა გვაქვს და ამარჩევნებს იქნება შემთხვევები, სადაც იყიდიან ოპოზიციური პარტიის კომისიის წევრებს სადღაც, ამარჩევნებს იქნება შემთხვევები, სადაც დამკვირვებსაც იყიდიან, სხვადასხვა უბნებს და ასე შემდეგ. ვერ გამორიცხავთ ამას 100%, მაგრამ ჩვენ რაც შეგვეძლო, შეეცადეთ, რომ მაქსიმალურად კოორდინებული ყოფილიყავით ამ ამბავში და გონია, რომ ეხლა ამარჩევნებს ხმების დაცვის ამბავში ჩვენი მხრიდან მოქმედების ხარისხი იქნება გაცილებით მაღალი, ვიდრე იყო შარში. მადლობა. მე მინდა კომენტარი გავაკეთო იმაზე, ოპოზიციასთან დაკავშირებით, ოპოზიციალურად კამპანია გვიან დაიწყო და არ ჩანდა ისეთი აქტიური, როგორც უნდა ჩანდესო. ერთი მგონია, რომ ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, რომ რაღაცა მოლოდინი არსებობს ჯერ კიდე საზოგადოებაში, რომ არ ვიცი, რაღაც ელოდებიან ცხენზე ამხედრებულ ვიღაცა პრინც, რომელიც მოვა და რაღაცა ყველაფერს დაალაგებს და გამოასწორებს და გააკეთებს და ასე შემდეგ. თუ რამე იცვლება კოალიციური მთავრობით, იცვლება ეგ და ეგ გასაგებია, რომ ამ ქვეყნისთვის პირველი პრეცედენტი იქნება, მაგრამ ეგ აქ სასწაული მათ შორის ჯამში ამ ქვეყანას და ამ საზოგადოებას, რომ ეგეთ რამის მოლოდინი ახლა აღარ უნდა ქონდეთ. არანაირი თეთრი პრინცი არ იქნება, იქნება კოალიცია განსხვავებული პარტიები, განსხვავებული ხედვებით და შემდეგ მოხდება ამ ხედვების შეჯერება და მათ შორის კომპრომისების გზით გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, რომელიც ამ ქვეყანას წინ წაიყვანს. ეს არის ერთი. მეორე არის ის, რომ პანდემია ქვეყანაში და თუ რამე აკლია ეხა, რაც შეჩეულიყო ტრადიციულად ამ ქვეყნის მოქალაქეები და მათ შორის თქვენ ჟურნალისტებიც, რომ ნახავდით, ეს არის რაღაცა მიტინგები სხვადასხვა ქალაქებში და მე თბილისში დიდი მიტინგი და ასე შემდეგ და არ არის ეგეთი რაღაცები, მათ შორის პანდემიის გამოც და ბევრი სხვა მიზეზების გამოც, მათ შორის სუსის გამოც. და კი, ეს ჩანს, მაგრამ სულაც არ მგონია, რომ ამის გამო კამპანიას რამე აკლია. ეს ორი. მესამე ის თქოს მინდოდა, ეს ოპოზიციური პარტიები და პოლიტიკოსები, თუნდაც ჩვენ როზივართ რაღაცა ის რობოტები კი არ, ჩვეულებრივი ადამიანები ვართ ჩვენ. გასული წლის გაალბებული ჩემი აზრით არჩევნების შემდეგ სერიოზული პოლიტიკური ძრები იყო ამ ქვეყანაში, როგორც ქართულოცნებაში, ისე ოპოზიციის ფლანგზე. ბევრი ცვლილება მოხდა, ხო? ჩემი პარტია გაიყო ორნაწილად და მე და ჩემი მეგობრებს პრაქტიკულად ნულიდან დავიწყეთ რაღაცების კეთება. ნაციონალური მოძრაობა დატოვა რამდენიმე ადამიანმა, მათ შორის ლიდერებმა, ხო? დროა საერთოდ ახალი პარტია არის. ევროპული საქართველოდან წავიდა ძალიან ბევრი ადამიანი. ანუ იმის გამო, მათ შორის რომ რაღაცა მძიმე და რთული პოლიტიკური პროცესები მიდიოდა თავისი მოლაპარაკებები და ამითი და იმითი, სხვადასხვა ადამიანებმა სხვადასხვა ტიპის პოლიტიკური ნაბიჯები გადადგეს. ამას იმიტომ არ მომბრო ვიღაც ნაბიჯები შევაფასო, ამას საბოლოო ჯამში ალბათ რავის მომავალი შეაფასებს. ეხლა იმის განჯდა არანაირი შინაარსი არ აქვს, მაგრამ იმის გამო ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, ძალიან რთული პროცესები გვაქვს გავლილი და საბოლოო ჯამში მაინც მოახერხეთ ამდენი თვის შემდეგ რომ მივედით ბევრ მნიშვნელოვან შეთანხმებამდე. მათ შორის აქ რო ვზივარ და განსხვავებული ხედვები გვაქვს და პრინციპულ საკითხებზე რო ვარ შეთანხმებული, ეს არ არის მარტივი ამბავი. არც ჩემთვის არ არის მარტივი, არც ელენესთვის და არც ნიკასთვის. მე წყავს ხარდაჭერები, რომლებსაც არ მოწოდ ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა წყავს ძალიან ბევრი ხარდაჭერი, რომელიც მე არასოდეს ხარს არ დამიჭერს, იმის გამო მე რაც გამიკეთებია და რასაც ვაჟღებ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ გავიარეთ ძალიან ეს რთული პროცესი და მოვედით აქამდე. არავინ არ ამბობს დღეს, რომ რაღაცა
გავრცელდა და მთებს გადავდგამდა რაღაცა, მაგრამ ჩვენ ვართ იმ კონდიციაში და იმ ზაობაში, რომ ზუსტად ვიცით, საით უნდა წავიდეს ქვეყანა და მზად ვართ ჩვენ თავზე ავიღოთ პასუხისგებლობა. ეს არის, რატო უნდა დაგვიჭიროს ხარი და რატო უნდა გვენდოს? ამის გამო უნდა გვენდოს, რომ მეტი არავინ არ არის. ამ ქვეყანაში რამის შეცვლა თუ გინდა, ჩვენ ვართ. სხვა არავინ არ არის, ვერც არავინ არ გაჩდება და ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც თავარ დაკვეთას ვასრულებთ, ჩემიაც რაც არის, რომ ამ ქვეყანაში აღარ იყოს მომავალში ერთი კაცის ან ერთი პარტიის ხელში კონცენტრირებული ძალაუფლება და აღარ წავიდეთ იგივე მანკიერ წრეზე, რამდენადაც 1000ჯერ უკვე მოიტეხეთ ცხვირი. ამის გამო უნდა გვენდოთ ჩვენ. 53%-ს არ შეეხება. მნიშვნელოვანია, რომ ეს გვესმოდეს, რომ ეს არ არის რაღაცა ოპოზიციური პარტიების აკვიატება. ამ 53%-ის ჩაწერას იმ შეთანხმებაში ჰქონდა მთელი პრეისტორია. ეს დაიწყო იმითი, რომ ოპოზიციური სპექტრი მთლიანად არ აღიარებდა წინა არჩევნების შედეგებს. თუმცა ეს არ იყო ერთ თავარი მიზეზი, რის გამოც ეს იქ ჩაიწერა. ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რომელსაც ჩვენ მოლაპარაკების მაგიდასთან ვიყენებდით, რომელიც იყო დამაჯერებელი ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, რომელსაც მათ არ ქონდათ საწინააღმდეგო რაიმე არგუმენტი, იყო ის, რომ არჩევნების შემდეგ, მიუხედავად იმისა, ეს არჩევნები ლეგიტიმურად თვლი თუ არ თვლი, ქართული ოცნება დაიშალა. სის პირველი ნომერი ვინც იყო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ვინც ჩაატარა კამპანია და გასცა დაპირებები, ეს ადამიანი წავიდა პარტიიდან და პარტიის თავმჯდომარე ვინც იყო, იმას საერთოდ გამოაცხადა, რომ პოლიტიკიდან წავედიო. სამაცად არანაირი ლეგიტიმაცია უკვე მაგ მომენტის შემდეგ იმ ხელისუფლებას არ ჰქონდა. ამიტომ ჩაიწერა 53%, იქ 53%-ის ჩაწერა ნიშნავდა, რომ და მათ შორის ეს უძღვის წინ, რომ პარტიები ვერ შევთანხმდით იმაზე, წინა არჩევნების შედეგები იყო თუ არა ლეგიტიმური და ამიტომ ჩაიდო ლეგიტიმაციის ტესტი 53%. ანუ ამერიკელებმა და ევროპელებმა ჩვენთან ერთად და ქართულ ოცნებასთან ერთად, რომელმაც ხელი მოაწერა ამაზე, ერთად ყველამ შევთანხმდით იმაზე, რომ თუ 53% ქართული ოცნება ვერ იღებს, შესაბამისად ეს ხელისუფლება არის არალეგიტიმური, ანუ გვეყოლება უზურპატორი. თუ 53% ვერ აიღეს და მაინც სადეს ხელისუფლებაში დარჩენა, ჩვენ გვეყოლება უზურპატორი და ჩემი ეს უზურპატორის მიმართ დამოკიდებულება ზუსტად ერთნაირი უნდა ქონდეს მეც თქვენს და ნებისმიერ ამ ქვეყნის მოქალაქეს. არ შეიძლება თავზე გაჟდეს მოძალადე და ამას ითმენდე. მონახარ მაშინ და სხვა ტიპის სახელმწიფოს აშენებ. ჩვენ გვინდა თავისუფალი ქვეყნის აშენება. ეს არის ერთი. დასავლეთი დასავლელი პარტნიორების და მათ შორის ევროკავშირის პოზიციას რაც შეეხება, ამ წუთის მდგომარეობით გარანტიებს ისინი არაფერზე არ იძლევიან და ვერც მოგცემენ ვერანაირ გარანტიებს. მაგრამ მე რა ინფორმაციაც მაგ და რაც ჰქონდა ბოლო კომუნიკაცია მათთან, ცასახა ჩანდა, რომ მათ ქართული ოცნება ეუბნება, რომ თუ ისინი ვერ აიღებენ 53%, ისინი გავლენ გაიყვანენ ამ ქვეყანას ხელახალ არჩევნებზე. ისინი ამას საჯაროდ არ ამბობენ, იმიტომ რომ ეს რო თქვან ჩამოეშლება მთელი პარტიული სისტემა, მაგრამ შიდა საუბრებში ისინი ამას ეუბნებიან. ანუ მე რო ვეუბნები ევროპელებს, რომ მე მჭირდება თქვენგან დასტური, რომ ორში ღამე, როდესაც დაждდება, რომ ქართული ოცნება ვერ აიღო 53%, თქვენ საჯაროდ თქვათ რო ეს ქვეყანა უნდა გავიდეს მომავალ ხელახალ არჩევნებზე, იქიდან ამ მომენტისთვის პასუხი არის, რომ მათ ქართული ოცნება, რომ ისინი ამას გააკეთებენ, ამიტომ ისინი წინასწარ არანაირ განცხადებას არ აკეთებენ. ეს არის ამ წუთის მდგომარეობით მოცემულობა. მადლობა. კალონის განცხადებას არ შეხება და ეუთოდრის დასკვნას. ეუთოში მუშაობდი 3 წელი და კარგად ვიცი ეგ ორგანიზაცია, მათ შორის ჩემი აუ ჩემი კარიერის განმავლობაში ყველაზე კომფორტული სამსახური იყო ეგ ორგანიზაცია. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩემი პოზიცია იქნება ისაც იქნება სიმართლე. არჩევნების შემდეგ, ვინც არ უნდა იყოს, ვინც რა არ უნდა თქვას, მე ჯერ კიდევ ველოდები ევროპელებისგან და არამხოლოდ ევროპელებისგან ადეკვატურ შეფასებას იმისა, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ 19 აპრილის შეთანხმებასთან მიმართებაში. როდესაც მე ამ შეთანხმებას მოვაწერე ხელი, მე მქონდა მიღებული მათ შორის პირადი გარანტიები იქით ამხრიდან, რომ ამ შეთანხმების უკან დადგებოდა სახელმწიფო დეპარტამენტი ამერიკის მხრიდან და მთელი ევროკავშირის ბიუროკრატია ამ სიტყვებით აქვს ჩემთვის ნათქვამი მედიატორის მოლაპარაკების პროცესში და ისინი აიძულებდნენ ქართულ ოცნებას, რომ შეთანხმება შესრულებულიყო. ქართულ ოცნებას არ შეუსრულებია ამ შეთანხმების არც ერთი პუნქტი და ბოლოს თავხედროდ გამოვიდა თქვენს, რომ ეს შეთანხმება არის ანულირებულიო. და მე ჯერჯერობით რაც ნახე რეაქციები, კარგი იყო ეს განცხადები, რომლებიც იყო, მაგრამ ჩემი აზრით მაინც ეს განცხადები იყო მოზომილი, დიპლომატიური ენაზე დაწერილი და არ იყო საკმარისად კვეთრი. ჩემი აზრით განცხადებები ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან უნდა იყოს ცალსახა და გასაგები პირველში ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რომ ამ შეთანხმებაზე უარის თქმით და მათ შორის განსაკუთრებით მართლმსაჯულების ნაწილზე უარის რეფორმებზე უარის თქმით, რაც მათივე თქმით ამერიკელებისთვის ევროპელებისთვის ყველაზე პრინციპული მუხლი ამ შეთანხმებაში, ეს ქვეყანა აცდა განვითარების ევროატლანტიკურ კურსს. ეს გზავნილი მე ჯერ კიდე მოსმენილი არ მაქვს. ხო, ამიტომ მე მესმის დიპლომატიურობა, მესმის რთული პოლიტიკური კონტექსტი, მათ შორის მესმის ეუთოსი, სადაც რაღაც 50-ზე მეტი ქვეყანა არის და ყველა გადაწყვეტილება მიიღება კონსენსუსით, მესმის ყველას ანგარიში უნდა გაუწიონ, ყველაფერი კარგად მესმის, მაგრამ ამ ყველაფრის გათვალისწინებით საბოლოო ჯამში არჩევნების შემდეგ ჩემი როგორც საუბარი
ისე ქმედებები დაეფუძნება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რაც იქნება ჩემი გადმოსახედიდან სიმართლე. ვინც არ უნდა იდგეს იქიდან მხარეს, გინდა კალიულანდი იყოს და გინდა რეიგანი გააცოცხლონ და იმან მომიწოდოს რაღაცისკენ, ჩემს მნიშვნელობა არ ექნება მაინც. მადლობა. ჰავ ჩვენი სურვილი იყო რა თუ რამე კითხვები არსებობს საზოგადოებაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით ან ჩვენ გეგმებთან დაკავშირებით, რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ, როგორ ხედავთ ამ ქვეყნის მომავალს, ამ ყველა კითხვაზე გაგვეცა პასუხი. არ ვიცი დღეს ახლა ამ საათნახევარში რამდენად მოხერხდა ყველა კითხვის ამოწურა ან რამდენად ამოწურავი იყო ჩვენი პასუხები, მაგრამ ეს მცდელობები გვინდა რომ გავაგრძელოთ და არჩევნამდე ცოტა დრო არის დარჩენილი, მაგრამ თუ სურვილი არსებობს კიდე თქვენში რაღაც კითხვები არსებობს ან რაღაც რაზეც ჩათვლით რომ საჭირო არის ჩვენი მხრიდან რაიმე პასუხის გაცემა, მე მინდა უბრალოდ ყველას გქონდეთ განცდა, რომ ჩვენ გვაქვს სრული მზაობა ამისთვის. ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ არ არსებობს კითხვა, რომელზეც ჩვენ პასუხი არ აგვაქვს, ისე როგორც დარწმუნებული ვართ იმაში, როგორ წარმოგიდგენი ამ ქვეყნის მომავალი და რის გაკეთებას ვაპირებთ ჩვენ. ამიტომ მადლობა მინდა უბრალოდ გადაგიხადოთ ყველას, ვინც დღეს მონაწილეობა მიიღეთ, რომ არ დაგეზარათ და მოხვედით ეს კითხვები დაგვისვით და იცოდეთ, რომ თუ რაიმე კითხვები შეიძლება არსებობდეს, ჩვენ გვაქვს სრული მზაობა, რომ ან იგივე ტიპის ფორმატში, ან არ ვიცი Facebook Live-ი გავაკეთოთ, ან რაღაცა ნებისმიერ კითხვაზე ჩვენ გვაქვს პასუხი, რასაც არ უნდა უკავშირდებოდეს ეს. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. მეც გვაპასუხებ, ხო, მე უშვებ თანამშრომლობას ნებისმიერ პოლიტიკოსთან, ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც არ მატყუებს და არ იტყუება ზოგადად. ამის გამო ვარ დღეს ამ ადამიანებთან ერთად, ამის გამო მაქვს ურთიერთობა არა მხოლოდ ნიკასთან და ელენესთან, არამედ სხვა პოლიტიკურ პარტიებთანაც, იქნება ეს ევროპული საქართველო, თუ ელო იქნება თუ სხვა. ჩემს კრიტერიუმი არის ეგ, იმიტომ თანამშრომლობის შინაარსი არის ის, რომ რაღაცაზე რომ თანხვდებით, ეს რაღაცა მე უნდა შესრულდეს და ერთმანეთს არ უნდა ვატყუებდეთ. ამის გარეშე მე თანამშრომლობა უბრალოდ არ მისმის. დღევანდელ ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობა არის გამორიცხული, ისე როგორც ჩემს გახარიასთანაც, ჩემი გადმოსახედიდან, პირველ რიგში მაგის გამო, არა იმის გამო, რომ მე ბევრი რამე არ მომწონს და ბევრი შეცდომი და ბევრი მათ შორის დანაშაულებიც კი, რომელიც ჩადენილა მათ ხელისუფლების ყოფნის, ამის გამო კი არა, იმის გამო, რომ დღევანდელ მდგომარეობაში, დღეს ამ წუთში, ეგ ხალხი არიან ჩვენი მატყუარები და გადამგდებები და მაგის გამო შეუძლებელი რამე თანამშრომლობაზე ფიქრიც კი.